ვფილებით იმის გამო რომ თქვენი გადაცემის რეიტინგი ყოველდღურად იზრდება. მადლობა. აუდიტორია გემატებათ და ეს ყველაფერი მიუთითებს იმას რომ დემოკრატიას ხავს ძალიან მებრძოლი დამცველები ჩვენს ქვეყანაში და ასე იოლად. მადლობა, ევა გოცირიძე, თუ კარგად იქნება, შესაძლებელია ცოტა ხანში მაგალითად გადაცემაში კითხვების დასმის საშუალებას აღარ მოგცენ, იმიტომ რომ მან მაგალითად გააპროტესტა და მოსამართლეებთან ერთად განიხილავდა რეაქციის ერთ-ერთი ინტერაქტივის შეკითხვას, თუ არ ვწდები გასული გადაცემის. ევა გოცირიძე იქით იყოს, მოდით ჩემს პასუხს, თქვენს პასუხს ველოდი. არ ვიცი, მაგრამ შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ქართული სასამართლო ხელისუფლება ისევია დაავადებული.